მე არასდროს არ მახსენდება ჩემს ცხოვრებაში მომენტი, როდესაც მე არჩევანის წინაშე დავდექი, ვიყო თამაშდამოკიდებული თუ არ ვიყო თამაშდამოკიდებული და რატომღაც მესულელმა ავირჩიე, რომ ვყოფილიყავი თამაშდამოკიდებული. შენ აირჩიე ეგეთი არჩევანი? არა. ხო, ეგ არის. თითქოს აი გარე მხრიდან ეს ყველაფერი ხო ესე ჩანს, რომ იცი რა არის, გააზრებულად მივიდა ამ ყველაფრამდე რა. სტერეოტიპია ჩვეულებრივი რა. ანუ აი ეხლა აი კარი რო გაიღოს და უცხოპლანეტელი რო შემოვიდეს. როგორი იქნება ეს უცხოპლანეტელი შენი აზრით? რაღაცა სტერეოტიპი რაც მაქვს აუცილებლად ანუ ეხლა უბრალოდ სტერეოტიპებზე ჩამოვარდა საუბარი, რომ ისე რომ მეკითხა, შენ დამიხასიათებდი იმ სტერეოტიპულ უცხოპლანეტელს, რომელიც ჩვენთვის არის ცნობილი, რომ რაღაცა ესეთი გრძელი თვალები, თხელი, გრძელი კიდურებით, მომწვანო ფერის, რავი, რაც გვინახავს ფილმებში, კომიქსებში და ასე შემდეგ. მაგრამ რატო არ უშვებთ, რომ ეგეთი საერთოდ არ იყოს ეს უცხოპლანეტელი? უბრალოდ სტერეოტიპში ვართ და მაგიტო და არ ვღლით ჩვენს გონებას ახალი რაღაცა შეხედულებები, თორემ ჩვენ ყველა ვარიანტში მაგეთ წახვალ. ისიც ვიღაც ადამიანი, რომელსაც ეკითხება, რომ აი მოთამაშეზე რა აზრით, ხო, ეგენი უნდა სადღაც გემში ჩასვა და წუყრე ჩაძირო იტყვის, ან რა ვიცი, ეგენი ადამიანები არ।